ახალმა მემარჯვენეებმა კი სამცხე-ჯავახეთში მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელეს. პარტიის ლიდერის დავით გამყრელიძის განცხადებით, ახალციხეში მაჟორიტარობისთვის მალხაზ გოგოლაძე, ბორჯომში რომანო ზახლედიანი, ხოლო ასპინძაში გია ჭელიშვილი იბრძოლებენ. გამყრელიძის თქმით, ახალი მემარჯვენეების კანდიდატები საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს ღირსეულ კონკურენციას გაუწევენ და დაამარცხებენ. კანდიდატების წარდგენის შემდეგ ახლებმა ახალციხის ქუჩებში მსვლელობა გამართეს და მოსახლეობას საინფორმაციო ბუკლეტები დაურიგეს. წარმოადგენთ ჩვენი კანდიდატები, წარმოადგენთ არა თბილისიდან გამოგზავნილი, არამედ ის ადგილობრივი ლიდერები, რომელიც ერთისმხრივ ერთგულებით გამოირჩევენ. ეს ჩვენ შეგნებულად არ დავასახელეთ ახალქალაქის და ნინოწმინდის კანდიდატურები, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული მოსაზრებები არსებობს პარტიაში. ჩვენ ორივე რაიონში, მიუხედავად დიდი სირთულეებისა, ვმუშაობთ სერიოზულად. ჩვენ პარტიამ დაგეგმა, ეს გეგმის მიხედვით ყველაფერი შეასრულოთ. სოფელი არ დავტოვოთ, უყურადღებოთ და ბრძოლა გამოუცხადოთ მონოპოლიას.